მისწყალე მე ღმერთო რამე თუ დამთრღუნა მე კაცმან მარა დღე ბრძოლითა მაჭირვა მე დამთრღუნა მე მტერთა ჩემთა მარა დღე რამე თუ მრავალ არიან რომელნი მრძუნიან მემაღლით დღისი არა მე შინოდეს მე რამე თუ მე შენ გესავ ღმრთისა მიერ ვაქნე სიტყვანი ჩემნი ღმერთსა ვესავ არა შემეშინოს რამ იყოს მე ხორციელმან მარა დღე სიტყვანი ჩემნი მოიძაგნეს ჩემთვის იყვნეს ყოველნი ზრახვადი მათნი ბოროტებით მწირი იქმნეს და დაეფარნენ და იგინი ბრჭალსა ჩემსა უმზირდეს ვითარცა უმზირდეს სულსა ჩემსა ამისთვის არა რათა დასხნე იგინი და რისხვით ერნი მოსრნე ღმერთო ცხოვრება ჩემი შენ გითხარ დასხენ ცრემლი ჩემნი შენ წინაშე ვითარცა აღმითქვომე მიიქცენ მტერნი ჩემნი მართლუკონ რომელსა დღეს აქ ხადოდი შენ. აჰა ესე რა მიცნობი ეს მე რამე თუ ღმერთი ჩემი ხარი შენ ღმრთისა მიერ ვაქნე სიტყვანი ჩემნი და უფლისა მიმართ ვაქნე თქმულნი ჩემნი ღმერთსა ვესავ არა შემეშინოს რამ იყოს მე კაცმან შეიწირე აღნათქვამი ჩემი ღმერთო რომელ მიქცე შენ ქებისა და რამე თუ იხსენ სული ჩემი სიკვდილისაგან თვალნი ჩემნი ცრემლთაგან და ფეხნი ჩემნი ბრკოლისაგან სათნო ვეყო მე წინაშე უფალსა ნათელსა შინა ცხოველთასა. მისწყალე მე ღმერთო მისწყალე მე რამე თუ შენ გესავ სული ჩემი და საფარველ საფრთეთა შენთასა ვესევდი ვიდრე მთის წარხდეს უსჯულოება ხმავ ხო ღმრთისა მიმართ მაღლისა ღმრთისა ქველის მოქმედისა ჩემისა გამოავლინა ზეცით და მაცხონა მე და მისნა საყვედრელად დამთრგუნველნი ჩემნი გამოავლინა ღმერთმა წყალობა მისი და ჭეშმარიტება მისი და იხსნა სული ჩემი შორის მღეცთაგან რამე თუ მეძინა მე ზრუნვით ძენი კაცთანი კბილნი მათნი ჭურდა ისარდა ენანი მათნი ვითარცა ღრმალნი ლესულნი ამაღლდი ცათა შინა ღმერთო და ყოველსა ქვეყანასა ზედა არც დიდება შენი მახე გამზადეს ფეხთა ჩემთათვის და დაამდაბლეს სული ჩემი მთხარეს წინაშე პირსა ჩემსა მთხრობელი და იგინივე შთაითხრინეს გამზადებულ არს გული ჩემი შენდამი ღმერთო გამზადებულ არს გული ჩემი გაქებდე და გიკალობდე შენ დიდებითა ჩემითა განიღვიძებდე დიდებაო ჩემო განიღვიძებდე ფსალმუნითა და ებნითა. მე განმიღვიძო განთია და აღიარო შენერსა შორის უფალო და გიკალობდე შენ წარმართთა შორის რამე თუ განდიდნაცადნე წყალობა შენი და ღრუვილთამდე ჭეშმარიტება შენი ამაღლდი ცათა შინა ღმერთო და ყოველსა ქვეყანასა ზედა არც დიდება შენი. ჭეშმარიტად თუ სიმართლესა იტყვით სიწრფოებასა სჯიდით ზენო კაცთანო და რამე თუ გულსა შინა უსჯულოებასა იქმნთ ქვეყანასა ზედა სიცრუესა ხელნი თქვენი ნივთებენ. უცხო იქმნეს ცოდვილნი საშოთგან შესდეს მუცლითგან და იტყოდნენ სიცრუესა გულისწყრომა მათი მსგავს არს გველისა და ასპიდისა ყრუისა რომლისა დაეღუნიან ყურნი მისნი რომელმან დაისმინა ხმა მსახვარლისა და წამლისა მწამლელისაგან ბრძნისა ღმერთმან შემოსრნეს კბილნი მათნი პირსა შინა მათსა და შუანი ლომთანი შექმნა უფალმან. შეურაცხ იქმნეს იგინი ვითარცა წყალი დათხეული გარდაცვლეს მშვილდსა მისსა ვიდრე მთის მოუძლურდეს ვითარცა ცვილი რა დადნის ეგრეთ მოსრულნის დაეცა მათ ზედა ცეცხლი და არა იხილეს მზე ვიდრე არა თანა იყოს ეკალთა თქვენთა ძეძვი ვითარცა ცხოველნი ვითარცა რისხვით შთანთქეს იგინი იხარებდეს მართალი რაჟამს იხილოს შურისგება ხელნი მისნი დაიბადნენ სისხლითა ცოდვილისათა და თქვას კაცმან რამე თუ არც სამე ნაყოფი მართლისა და არც სამე ღმერთი რომელმან საჯნეს იგინი ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. მიხსენ მე მტერთა ჩემთაგან ღმერთო და მათგან რომელნი აღდგომილ არიან ჩემზე და განმარინე მე. მიხსენ მე მოქმედთაგან უსჯულოებისათა და კაცთა მოსესხლეთაგან მაცხონა მე. რამე თუ ესე რა მოინადირეს სული ჩემი და დამეხსნეს ჩემ ზედა ძლიერნი, არცა უსჯულოება ჩემი, არცა ცოდვა ჩემი უფალო, უცოდველად რბიოდე და წარვმართო, განიღვიძე შემოთხვევად ჩემ და დაიხილე და შენ უფალო ღმერთო ძალთაო, ღმერთო ისრაელისაო, მოიხილე მოხედვად ყოველთა წარმართა და თუ შეიწყალებ ყოველთა მოქმედთა უსჯულოებისათა, მიიქცე. იქცენ მწუხრი და დაღმებოდიან ვითარცა ძაღლი და მოადგენ ქალაქსა. ესე რა იგინი იტყოდიან პირითა მათითა და მახვილ იბაქეთა შინა მათთა ფრიად ვის ესმა და შენოფალი ეცინოდე მათ და რაცხვნა ყოველნი წარმართნი. ძალი ჩემი შენდა მივიმარხო, რამე თუ შენ ღმერთი მწე ჩემდა ხარ ღმერთი ჩემი, რამე თუ წყალობა მან მის მანიმს ჩემდა ღმერთ მან ჩემ მან მიჩვენოს მე მტერთა ჩემთანო მოსხვედ მათ ნუ უკვე დაივიწყონ სჯული შენი, განაბნიან იგინი ძალითა შენითა და ამხვენ იგინი მფარველო ჩემო უფალო, ცოდვა პირისა მათისა სიტყვა ბაგეთა მათთა და შეიპყრნენ იგინი ამბარტავანებითა მათითა და წევასა და სიცრუესა უთხრობდნენ აღსასრულსა რისხვით მოასრულე და ნუღარა იპოვნენ და გულისხმა ხონ რამეთო ღმერთი უფლებს იაკობსა ზედა და კიდეთა ქვეყანისათა მიიქცენ მწუხრი და დაღმებოდიან ვითარცა ძაღლი და მოადგენ ქალაქსა. იგინი განიბნევდნენ ჭამად და უკე თუ განძღიენ დრტვინ ვინდეცა. ხოლო მე ვაქებდე ძალსა შენსა და ავიხარებდე მე განთია წყალობითა შენითა, რამე თუ მეყავ მე მფარველ და შესავედრებელ ჩემ და დღესა ჭირისა ჩემისასა მწე ჩემი ხარე შენ, შენ გიგალობდე, რამე თუ ღმერთი ხელისამპყრობელი ჩემი ხარე შენ, ღმერთო ჩემო და წყალობაო ჩემო. თო გამთხიენ ჩვენ და დამამხვენ ჩვენ, შემრისხენ და შემიწყალენ ჩვენ, შეარყიე ქვეყანა და შეაძრწუნე იგი, განკურნა შემოსრულება მისი, რამე თუ შეიზრა უჩვენეერსა შენსა სიბიცხლე მასო ჩვენ ღვინოლ მობიერებისა, მოეცმო შიშთა შენთა სასწაული, კან რომ მან პირისაგან მშვილდისა რაითა იხსნენ საყვედრელნი შენი, მაცხონე მე მარჯვენითა შენითა და შეგეცემინ ჩემი ღმერთი იტყოდა წმინდით გამო მისით, განვიხარო და გამყოსი კი მადა ხელი, ეგი საყოფელთა გამზომა ჩემი არც გალაადა ჩემი არც მანასე და ეფრემ და მამტკიცებელი თავისა ჩემისა, იუდა მეფე ჩემი მოაბ სიავის ასოებისა ჩემისა, იდუმეა წარვიმართნო სვლანი ჩემნი, მეუცხოთ ესლნი და მე მორჩილნი ეს, ვინ მიმიყვანოს მე ქალაქსა მას ნელსა, ანუ ვინ მიმიძღვეს მე იდუმეადმდე, არა თუ შენ ღმერთი რომელმანცა გამთხიენ ჩვენ და არა გამახვედ ღმერთი ძალად ჩვენ და მომე ჩვენ შეწევნა ჭირსა, რამე თუ ცუდ არს ცხოვრება კაცისა, ღმრთისა მიერ ვყოთ ძალი და მან შეურაცხყოფნეს მაჭირვებელნი ჩვენი. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩემისა, მოხედე ჩემსა ლოცვასა, კიდით განქვეყანისად შენ და მიღაღატყავ მოწყინებასა გულისა ჩემისასა, კლდესა ზედა აღმამაღლე მე მიზღოდე მე რამე თუ იყავ ჩემ და სასვაგოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტერისასა. მემკვიდრო საყოფელთა შენთა უკუნისამდე დავეფარო მე საფარველ საფრთეთა შენთასა, რამე თუ შენ ღმერთ მან ისმინე ლოცვათა ჩემთა და ეც მკვიდრობა მოშიშთა სახელისა შენისათა, დღითი დღე შესძინენ მეუფესა წელიწადნი მისნი მიდღედმდენ ნათესავითი ნათესავად და ადგრების უკუნისამდე წინაშე ღმრთისა წყალობა და ჭეშმარიტება მისი, ვინ გამოიძიოს იგი, ესრე ვუგალობდე სახელსა შენსა უკუნისამდე და მიხსნე მე ლოცვანი ჩემნი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ას და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ას და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ანუ არა ღმერთსავე დაიმორჩილოსა სული ჩემი, რამე თუ მის მიერ არს ცხოვრებაი ჩემი და რამე თუ იგი არს ღმერთი ჩემი და მაცხოვარი ჩემი, შესავედრებელი ჩემი და მე არა შევირღიო უფროს ჩვიდრემდის და ესხმით კაცთა ზედა და მოჰკლავთ თქვენ ყოველნი ვითარცა კეთილსა მიდრეკილსა და ღობესა დაჭენებულსა, ხოლო პატივისა ჩემისა იზრაღეს განშორება და არ ბიოდეს წყურილით პირითა მათითა აკურთხევდეს და გულითა მათითა სწევდეს, გარნა ღმერთსა დაიმორჩილე სულო ჩემო, რამე თუ მის მიერ არს თმენა ჩემი და რამე თუ იგი არს ღმერთი ჩემი და მაცხოვარი ჩემი, შესავედრებელი ჩემი და მე არა შევირღიო ღმრთისა მიმართ, არს ცხოვრება ჩემი და დიდება ჩემი ღმერთი შეწევნისა ჩემისა, ასოება ჩემი ღმრთისა მიმართ, ესევდით მას ყოველი კრებული ერისა, განფინენით მის წინაშე გულნი თქვენნი, რამე თუ ღმერთი მწე თქვენ და არს. ამაო არიან ძენი კაცთანი, ცრო არიან ძენი კაცთანი, სასწორთა მათზე და სიცრუისათა და იგინივე ამოებით არიან ურთიერთარს.. ნუ ესავთ სიცრუესა და ტაცებად ნუქსური სიმდიდრე ნუ გარდაგერეოდის, ნუ შეაპყრობთ გულთა თქვენთა ერთჯერ თქვა ღმერთმან და ორი ესე მესმა რამე თუ ღმრთისა არს სიმტკიცე და შენი ერთს უფალო წყალობა, რამე თუ შენ მიაგო კაცად კაცადსა საქმეთა მისთა ებრ. ღმერთო ღმერთო ჩემო შენდამი აღვიმსთო სწურიან ჩემდამი სულსა ჩემსა, რაოდენჯერ მიარს ხორცი ესე ჩემი ქვეყანასა ამა შინა უდაბნოსა უგზოსა და ურწყულსა, ეს ρε წმინდასა შინა გეჩვენე შენ, რათა ვიხილო მე ძალი და დიდება შენი, რამე თუ უმჯობეს არს წყალობა შენი უფროს საცხოვრებელთასა და ბაგენი ჩემნი გაქებდნენ შენ, ესრეთ გაკურთხევდე შენ ცხოვრებასა ჩემსა და სახელითა შენითა აღვიპყრნე ხელნი ჩემნი ვითარცა ცმელითა და სიპოქითა განძღეს სული ჩემი და ვაგითა გალობისათა გაქებდე შენ პირი ჩემი, უკე თუმცა მოგიხსენე შენ სარეცელთა ჩემთაზე და ცისკარ სამცა გევედრებოდე შენ, რამე თუ შენ შემწე მიყავნ მე და საფარველსა ფრთეთა შენთასა ვიხარებდე, მიგდევდა სული ჩემი შემდგომა ჩემსა და მე შემეწია მარჯვენე შენი, ხოლო მათ ცუდად იძიეს სული ჩემი. შთახდნენ იგინი ქვესკნელთა ქვეყანისათა, მიეცნენ იგინი ხელთა მახვილისათა, ნაწილად მელთა იყვნენ იგინი, ხოლო მეფე იხარებდეს ღმრთისა მიმართ და იქოს ყოველი რომელი ფუცვიდეს მისა, რამე თუ დაიყო პირი რომელი იტყოდა სიცრუესა, შეისმინე ღმერთო ხმისა ჩემისა, გევედრებოდი რა მე შენდამი შიშისაგან მტერისა იხსენ სული ჩემი, დამიფარე მე ამბოხისაგან უკეთ ურთასა და სიმრავლისაგან მოქმედა სიცრუისათა, რომელთა აღილეს ეს ვითარცა მახვილი ენანი მათნი, გარდააცვუ მშვილდსა მათსა საქმე სიმწარისა, რათა მზა გამგმირდეს დაფარულსა შინაო ბიძო, მყის ის რა უყვან მას და არა შეიშინონ, განიმტკიცნეს თავისა თვისისა სიტყვა უკეთური. ეს დარწყმა მახისა და თქვეს, ვინ იხილნეს იგინი, გამოიძიეს უსჯულოება, განილინეს გამოძიებასა გამოსაძიებელისასა, წარდგეს კაცი სიღრმითა გულისათა და ამაღლდეს ღმერთი, ის არ ჩვილთა იქნეს წყლულებანი მათნი და მოუძლურდეს მათზე და ენანი მათნი, შეზრწუნდეს ყოველნი რომელნი ხედვიდეს მათ და შეეშინა ყოველსა კაცსა და უთხრნეს მათ საქმენი ღმრთისანი და დაბადებულნი მისნი გულისხმა ჰყვნეს, იხარებდეს მართალი უფლისა მიმართ და ესვიდეს მას და იქმნეს ყოველნი წრფელნი გულითა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ას და მარადის და უκუნითე უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ას და მარადის და უκუნითი უკუნისამდე ამინ..